თბილისში. და ვაფიქსირებთ ესეთ კადრს. არის რაღაცა ხე ამოსული, რომელიც იზრდება, მიუყვება თბილისს, რა ქვია, აივნებს შენობის. და ადის 1 2 3 მეოთხე სართულის ბოლომდე, ანუ ჭერამდე, სახურავამდე ადის. რა საინტერესოდ არის გაზრდილი, თქვენ თვითონვე შეაფასეთ ეს კადრები. წინ რომ მოგინდა ეხლა მაინც ეხლა რომ მოგინდა ერთი ორჯერ გადავლა, ეგ მიჭირს. ვერ გებულობ ხოლმე ეგეთ რაღაცას რა. ვიღაც ერთი შენი ნაცნობი არის ეგრე, როდესაც კომპიუტერთან ვждები. მაშინ უნდება ხოლმე თუ გადაწმენდა. ცოტა სარეცხი უშლის ამ კადრების დაფიქსირებას, მაგრამ ზოგადად მაინც გამოჩნდება. ახლა ახლო კადრიდანაც ავიღოთ თვითონ ეს ხე და ვაფიქსიროთ. ახლა უკნიდან ავიღოთ ოდნავ კადრი. მე ხედავთ სადამდე არის ასული. 5 სართულიანი სახლის სახურავამდეა გაზრდილი და მიუყვება აივნებს. ვაზი როგორც იზრდება დაახლოებით ამ პრინციპით არის ესეც.